Ო ჩინოშინი, ქართველი სუმოისტი. ნამდვილი სახელი და გვარი ლევან გორგაძე. 31 წლის იმპერატორის თასის მფლობელი, კასუგანო ჰეა სკოლის წარმომადგენელი და უბრალოდ ჩვენი ქვეყნის სიამაყე და აი ისიც. საავშნობისა. გამარჯობა. როგორ ხარ ლევა? კარგად. შენ როგორ ხარ? ეთილი იყოს შენი ჩამოგზავნება სამშობლოში. ლევან, დავიწყოთ თავიდან. რატომ და რისთვის, რა გარემოების გამო გახდე სუმოისტი? მოიხსენებ, ჭიდაობდი ბავშვობიდან, ძიუდოს ჭიდაობდი და სამბოს 7 წლიდან 18 წლის ვიყავი, რომ პირველად იაპონიაში წავედი, მსოფლიო თამაშები 2004 წელს. მე 2005 წელსაც ვიყავი წასული, სამთვიანი ვიზა მქონდა დავრჩი ერთ-ერთ უნივერსიტეტში, სადაც სუმოს შემასწავლდნენ. აი ისე მოხდა, რომ მართლა ვერასოდეს წარმოვიდგენდი, რომ როდისმე გავხდებოდი სუმოისტი, როცა ძიუდოს ჭიდაობდი, სუმოზე საერთოდ წარმოვიდგენდი ამ კონდომაში. როდის მიხვდი, რომ კი აი ეს ჩემი სპორტია, ეს ჩემი. ეს ალბათ მიხვდი, როდესაც პირველი გამარჯობა მოიპოვე სუმოში, არასოდეს არ დავიწყდება. საქართველოში როდესაც პირველად გავიკეთე მავაში თია ჩვენი საჭიდაობთ, გამარი ქართულად რო ვთქვა. რატომღაც მომეჩვენა, რომ ჩემი სპორტი იყო. აი ეს მავაში მიყარს ჭიდაობა, ხელის ჩაკიდება. როგორ მიიღე ტრამვა, რომელმაც გაიძულა რამდენიმე წლიანი პაუზა აგებო? მოხდა ისე, რომ 2003 წელს ჩემი კარიერა რაც დაიწყე, რამდენიმე წელი როიტყვია ვაშენე, სულ აი ამ მუხლის ტრავმით სულ ამოდივინე ქეში. მოხდა ისე, რომ ჩემი ელიტი და დამაბრუნდეს დაბლა დივიზიონში, სადაც მომიწია ხელახლა როიტია კარიერის შენება ნულიდან რა. როგორი ბავშვი იყავი, რაზე ოცნებობდი მაშინ? ბავშვობაში ოცნებობდი მონაწილეობა მიმეღო ოლიმპიურ თამაშებზე რა. სამწუხაროდ ეს ოცნება ვერ ავიხდინე. თუმცა 2020 წელს ოლიმპიური თამაშები ტოკიოში უნდა იყოს და შევეცდები პლანაიათ, რომ ოლიმპიურ თამაშების გახსნაზე მივიღო მონაწილეობა ქართველებთან ერთად, რა თქმა უნდა. ვინ იყო ან ვინ არის ის მთავარი ადამიანი შენ ცხოვრებაში, ვინც ტოჩინოშინად გაქცია? ალბათ ჩემი პრეზიდენტი, ჩემი კლუბის რა. ადამიანმა, რომელმაც სახელი დამარქვა ტოჩინოში. როგორი არის შენი ცხოვრება, შენი ყოველდღიური ცხოვრება იქ? დილით 6 საათზე ვიუძებ ყოველდღიას, როდესაც მოხს ვარჯიში და კვირაში 6 დღე ყოველთვის გვაქვს, ხან 7-იც. და დღის განმავლობაში რამდენ საათს გულისხმობს ვარჯიში? კი, 7 საათზე ვიწყებ ვარჯიშს და დაახლოებით ჩები ასე 10-დან 11-ის ნახევრამდე 3-4 საათი ვარჯიში მიმდინარეობს. ახედა ხდება უკვე ჩვენი გასუფთავება ვარჯიშის მერე, მე ვიკვებებით, მე მოგესალმებით თმას ყოველ დღე ვარცხნიან იქ ყოველი ვარჯიშის მერე, იმიტომ რომ ვარჯიშის როს თვები ისე გვაქვს ხოლმე არეული, რომ თუ არ დაივარცხნენ არ შეიძლება გარეთ, არეული თვებიც სიარული არ შეიძლება. ანუ ესეც სუმოს ერთ-ერთი წესი არ შეიძლება გარეთ ვიაროთ სპორტული ტანისამოსი. ყოველთვის კიმონოთი გავდივართ, ოფიციალური შეხვედრა არის თუ ოფიციალური? ანუ გარეთ მხოლოდ კიმონოთი დადის სუმოს? კი. რა არის შენთვის საქართველო? ჩემთვის საქართველო ყველაფერი არის ალბათ რა. ყველაფერში იმას მიიჩნევდი, რომ აი ჩემი გულიდევს აქ. 14 წელია იქ ცხოვრობ და აი რამდენი წელიც არ უნდა გავიდეს, ალბათ 24 კი არა და 50 წელი რომ გავიდეს, როგორ იცი ჩემი საქართველოს მემარ სიყვარული რაც გამაჩნია, ის გული აქ სხვანაირად ვარ რა. აქ სხვანაირად სხვანაირები ხარ, აქ სხვანაირად გვიყვარს ერთმანეთი და ალბათ სადაც დაიბადე და სადაც გაიზარდე ის ქვეყანა და ის ადგილი შეთვის ყველაფერია ცხოვრებაში და საქართველო ყველაფერია ჩემთვის ალბათ რა. მე მინდა რომ მარცხებზეც ვისაუბროთ. აი როგორ უმკლავდები შენ ადამიანი, რომელმაც გაიკეთა საოცარი კარიერა სუმოში? აი
ესეთი ძლიერი ადამიანი ჩვენ ბევრი ახალგაზრდა გვიყურებს რომლისთვისაც ასევე მაგალითი იქნება აი მარცხს როგორ უმკლავდება ტოჩინოში ალბათ მარცხს თუ ვერ გაუმკლავდები ვერ იქნები ჩემპიონი იმიტომ რომ თავარი მიზანი თავარი სტიმული ალბათ სპორტსმენში ეს ფსიქოლოგია დევს როცა დამარცხდები ცდილობ რომ ეს შენი მარცხი მომავალში გამოასწორო დაიბრუნო დაისახო შენი მიზანი წაგების დროს ყველა სპორტსმენს ტკივა ალბათ ეს რომ აი რომელი მარცხი გეტკინა ყველაზე მეტად ალბათ ასეთი მეორე ყოფილა მაი მაგალითად ახლა თუ ავიღებთ მაინცის ბაშოს დავასახელებ იმ შეხვედრას მე-13 დღეს ასანოვი ამასთან მარცხიდან გამომდინარე რომ იყვიან ეს მთელი 15 დღიანი ბაშო თავდაყირა დააყენა სამწუხარო ფაქტი მოხდა რომ ჩემპიონობისთვის ბრძოლას გამოვედი შემაგდგისით თუმცა შანსები დიდი ჰქონდა იფიქრე რას გააკეთებ შემდეგ არ ვიცი მოგითხრა მაღაზე პასუხი არა მაქვს ერთადერთი რაც გადაწყვეტილი მაქვს ვიცი რომ საქართველოში უნდა დავბრუნდე საქართველოში მინდა ცხოვრება სპორტისმენი ლევანი ვერ იქნებოდა წარმატებული ტოჩინოშინი თუმას არ ექნებოდა თავარი თვისება რომელი ეს თვისება გამძლეობა ალბათ რა რისი ეშინია ლევანს სიმაღლის მართლა სიმაღლის ეშინია ძალიან რა ლევანს თუ აქვს რაიმე ისეთ დაფარული ნიჭი რომლის შესახებაც არ ვიცით ქართველებმა საჭვენების კეთება მიყვარს მართლა გამოგდის კარგად მე მგონი კი რომ შეგეძლოს მთელი მსოფლიოს ადამიანებისთვის ერთი აზრის გადაცემა რაზე დაგვაფიქრები ალბათ ერთმანეთი რომ მიყვარდეს რა ყველას ადამიანებს მე მინდა უდიდესი წარმატებები გისურვო ცხოვრებაში და მადლობა გადაგიხადო ინტერვიუსთვის და Prime Show-ს სახელით კიდევ ერთხელ გეტყვი ბევრჯერ გაგიგონია მაგრამ გეტყვი გუიამაკები დიდი მადლობა აგრეთვე გისურვებს წარმატებებს Gracias. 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 Gracias.